გაფახტია ჩვენ დავზარალეთ განი იგი ეს ჩვენ გვეძულება დაის დაასუდღეში გიბარ ასე სიტუაცია. ასე. ეს პრობლემა შეგვიდა. ეს ის შენი ცხოვრება. როგორც პრაგები ამ სელავი, ასეთი ცხოვრება. ასახლე ნელილა მე კი მოვაწესრიგებ ჩემ ადეს ჯერ სიგიტას რემონტი მაგდა ხომიც ხომ ჩვენი საუბარი საკვებადია. ეს სამთავარი. ზოგი დაცვა სუვისე რო სუბინა და ჩადა სუვისე ჰაერში და ჩვენი და ჩვენი რაღაც ეს ბაბადია რო ვარ და ცხოვრობ. დარბაზოშიც კი მეშინია ბავშვების გაყვანა. სულ კარებისკენ მეჭირავს თვალი ხოლმე, რომ არ გამებაროს შემთხვევით და არ ჩავარდეს იმ შახტაში ბავშვებიც კი.